საქართველოს ტყეებში მეხანძრებმა მუშაობა დღეს დილიდან განაგრძეს. მცხეთა-მთიანეთის გუბერნატორის მოადგილის ინფორმაციით, თიანეთში ხანძარი თითქმის ჩამქრალია და დღის ბოლომდე სამივე კერის ლოკალიზება მოხერხდება. ცეცხლი სამ სხვადასხვა ადგილას გაჩნდა. ბაღდადის სატყეო უბანში დაახლოებით 25 ჰექტარი დაიწვა, ამდენიმე ფართობზე იყო გავრცელებული ცეცხლი თიანეთშიც. თელავის რაიონში კი ხანძარმა 30-35 ჰექტარი მოიცვა. Ხანძრის გამომწვევი მიზეზი ჯერ უცნობია. თელავის რაიონსა და ბაღდადის სატყეო უბნებზე ხანძრის ჩასაქრობად ბერტმფრენები გამოიყენეს. თიანეთის დღეში კი რეინჯერები და ადგილობრივი მოსახლეობა ამ დრომდე მუშაობს. არსებული ვითარების შესახებ კი დეტალურად თბილისის ეროვნული ტყეპარკის დირექტორის სატელეფონო ჩანაწერიდან შეიტყობთ. Ხანძარი მოეძვა შედარებით 5 ჰექტარზე, ახლა არის 20 ჰექტარი ფართობზეა, 20 ჰექტარია, მაგრამ იცვის ჰუმუსოვანი ფენა მხოლოდ, ანუ ჩამოყრილი ფოთლები და ეკალბარდები. Danarchen eshi artseti ara damjvari saerdot. Tsetskhlis lokalizeba davitsrat chveni zalebit rangereba. Shemdeg chaerto ratkmaunda chavtet ukve sakhanzro. Etadeti zhan tsudi igo, didi khari igo im dges da kharma tsaiqo es. Nelnela ganavitara gaagviva da da ari zhan di dakhanebaze 40-ში 45 gradusia dakhanebaze zogadilebshi da midgoma zmelia saerdot. Dges midgomareobit ekhla albat dges sagamos tora khvalukve tsriana chakreba qolaperi.